აჰა, მე ჩავედი საკაიფოს, მაგრამ ეს მანქანა რო ყავდა ალბათ იმდროს არ ვიცი ვინ იყავი. აი რა უნდა ყავდეს ეხლა რო? ეს არის პაბედა. დარწმუნებული ვარ ამირემს უამრავი ხალხი ყავდა ბრედილი. აი ორი დღეა თქვენ მანქანას უღებთ და ჩვენ ვინ გვიღებს? დაფიქრდა. ო, მაგრამ სანო. სანო, ო, ჩაგვიდეს ბო. მანქანებსაც ხედავთ, ეს ყველა დაისტარტება აი ამ ბოლოს. მიდი ვარ ახლა. ზვარზე მივდი ვარ. 4 წელი არ დაგვისვენია არსა. მოგესალმებით, მოგესალმებით, სტანდარტულად ვემზადებით ემოციები რო დავხარჯოთ, ხალხს შევხვდეთ და ნუ რა თქმა უნდა პირველი ეტაპი გავლილია. ავტომობილები გავრეცხეთ, გავაპრიალეთ ჩიკო დარბისიკ რაღაცა. აწოკები რო არ გაუშეს, აპრილებს თუმცა იმდენი უნდა გავიაროთ, მაინც დაისწროთ ჩვენი მანქანები. მოვედით რა თქმა უნდა სოკარის ბენზინგასამართ სადგურზე, რომ ავავსოთ ჩვენი აუზები და მე დავაწყოთ უკვე დასავლეთისკენ, ანუ თქვენსკენ მოვდივართ. ერთ რაღაცაში მე გამიმართლა, იმიტომ რომ სუპრა სალონი არის თავიდან ბოლომდე შავი, მაგრამ გიოს მანქანას აქვს რაღაც თეთრი ელემენტები. ელემენტებში გულისხმობ ზედაპირები არის ბევრ ადგილას თეთრი, რომელიც ძალიან მარტივად ისრება. მაგისთვის რა თქმა უნდა JT ავტოქიმია დაგვაქვს ხოლმე, ნუ ეს საბურავების რა თქმა უნდა სუაშავეთ ხოლმე, მითუმეტეს გიოს უფრო უყვარს, მე კიდე მიჩვეულია საბურავი მალე უნდა გასწრდეს და გადავალდო, მაგრამ სულ დაძლევს ხოლმე აშავებს. და რა თქმა უნდა სალონისთვის ჩვენ გვაქვს წამოღებული ნებისმიერ სიტუაციაში შეგვიძლია ამოიღო გუკას გადაოცვა და ასხადა ეგრევე გადაატარო შემთხვევას, ნაჭერს თუ ნებისმიერ მასალას. ერთადერთი ყოველთვის დაიმახსოვროთ, რომ ინსტრუქცია უნდა წაიკითხოთ. სხვადასხვა რაღაცები ერთმანეთში არ აურიო, თვალებში არ შეისხათ და რაღაც მაგნიტოფონში არ უნდა შეასხათ ჩიგნით. ლინკი აღწერაშია, ბევრს გიყვართ ხოლმე ავტომობილის მოვლა, როგორც ჩვენ გვიყვართ მაგალითად და შეგიძლიათ ესეთი პროდუქტი გამოიყენოთ. ნუ ჩვენ რასაც ვიყენეთ, რა თქმა უნდა ყოველთვის რეკომენდაციას უწევთ ხოლმე. ლინკი აღწერაშია, მიწერეთ, შეიძლება გატესტეთ და თუ მოგეწონებათ, მე უკვე იცით რაც უნდა ხართ. ბიჭო, რამე პატარა დანახო არა გაქვს სკოჩი გასახსნელი. პატარა არა, დიდი. როცა არჩო. არმე და შიმი ჩაუჭრა ისე. სიგრი და რა უნდა? ეხო ის კვაზნოიზე გავაშა ჩი. ოო! ახალი პარტია შეესი ეს, ხო? ბიჭო, სარო ყოფილა. მე მეკონა რა სიმპათიური ბიჭები არის. აცად უხეში წეს. აუ. იმინე შენი კანალი.
დავიდე. და აი როგორც იქნა გამოვაღწია თბილისიდან, მაგრამ ერთი საქმე დაგვჭა გაუკეთებელი, რომელიც უეჭველი გასაკეთებელი მაქვს, ეს არის ხუნდების შეცვლა ამ მანქანაზე. ანუ ადრე ამ ბოლში მე ამ მანქანაზე უკანა ხუნდები გამოცვალე, წინები მაშინ კარგი იყო, მაგრამ ამდენ სიარულში ხა წინები დაილია, დაწდა და აი პროსტა თბილისში ამ საცობებში და ამ მოძრაობაში ვეღარ ვასწრებდი მისვლას და ერთ-ერთი გამოსავალი ხა გზად ქუთაისში უნდა შევიაროთ, ამ ბოლში დავაყენებ და მერე სრული შემართებით გადატენ ბოლომდე გადატენილი აერვით და სუპრით ჩავალთ უკვე ქობულეთი ბათუმი ოზურგეთში. კეთ გადმოვლახეთ რიკოთის უღელტეხილი, არა, ნუ აი ძალიან ელ ტემპებით მივიწევ წინ, რა ესე არ გამოვარა. ეხა ზესტაფონში ვარ. სწორედ ზესტაფონზე ბევრმა დააკომენტარა და გეგმავთ ზესტაფონში ჩამოსვლას, ასევე ხაშურზე დააკომენტარა ძალიან ბევრმა და ხაშურსაც გეგმავთ. ამიტომ, რავი, დაელოდეთ ამ ჩვენ რომ აანონსებ ხოლმე რომელიღაცა ქალაქებში ჩამოსვლას, მე კომენტარებში წება ხოლმე ამ არა დააშავა, იმან რა დააშავა. არავის არაფერი არ დაუშავებია. გეგმავთ, ხა შეიძლება სრული 100% საქართველოს ვერ მოვიცვათ წელს ყოველ შემთხვევაში, ყველგან შევეცდებით, რომ ყველგან ჩამოვიდეთ რა. ხეში ტესტს ჩვენც გადადებული. ქუთაი შემოვედით, იმიტომ რომ დინარაძეს დაავიწყდა ნდები შეცვლა რაში. მაგარ დღეს გაახსენდა, მაგრამ ძალიან გადატვირთული პერიოდი გქონდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო ჭირდება ამ ვიდეოების დამონტაჟებას, იმიტომ რომ სხვა მასალა არის და გვინდა რომ ყველაფერი ჩავატვიოთ ხოლმე ერთ ვიდეოში და გიო ძალიან დიდ დროს ატარებს კომპიუტერთან. ამიტომ გამორჩა ეგ სასარგებლო ინფორმაცია, ვისაც აირვა ყავს ან აირვა ეყოლება და გონია რამე განსხვავებული ხუნდები აყენია ამ მანქანაზე, მიდის, ნუ თითქმის ძალიან ბევრი BMW-ს ხუნდი მიდის რა. 435, 235, 335, ანუ F30-ის, F32-ის ძალიან ბევრი ხუნდი მიდის რა. ემა დრო არ ეგონოთ აირვაზე ისე ხუნდები მიდისო ვერიშოვია. არა, თითქმის ყველა BMW-სი მიდის. ეს ხუნდები დაყენებული მანქანა ხოცია, ქუთაისური დახვედრა მოგვიწყეს, უცებ ჯიგრული და ეხა უკვე ვაგზელებთ გზას.
მოკლედ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მთელი დღეა გზაში ვართ რა და აი გზები გვიწყობენ ჩელენჯს. აბა ვისი ტუჩი უფრო დიდხანს გაძლევს და ვისი ტუჩი უფრო მალე დაიმტრევა. იმიტომ რომ აი ესეთ გზებზე დავდივარ თითქმის მთელი დღე. მანქანა უკითხრა, დაისვენეთო. ხავატალიეთო. მიეგდეთო იქ სადმე. თქვენთვის არ შეიძლება ამდენი სიახლე, მაგრამ Remind me later. ლათი ვერ მიდის. სპლენიეს აქვს სიგნალი. არა, ვარ ხარებს ანცანტებს. ტრაუცი უნდა იყოს რა იმას. როგორც შეგპირდით, ჩვენ ველოდებოდით ჩვენ პარტია ჯოებს, ანუ პირდაპირ გაყიდვაში იქნება ეს ჯოები, თუ ამ ვიდეოს უყურებ, იმიტომ რომ დაიწყეს შეტანა მაღაზიებში და შეგიძლიათ თქვენ შეიძინოთ პირდაპირ ჩვენი ჯო. Ну, ჯორა უკვე პატარა სარო გამოვიდა, მაგრამ საროები გექნებათ მანქანაში კარგი სურნელით. აუ, ძალიან მიხარია, რომ მართლა შედგა ეს კოლაბორაცია და შევძელით და ჩვენმა პარტნიორებმა და მეგობრებმა შეძლეს, რომ ჩამოეტანათ კონკრეტულად ჩვენი ჯოები. რა ვიცი, ნახეთ, რა თქმა უნდა, თუ შეიძლება მოგვნიშნეთ სურათები გადაიღეთ ინსტაგრამზე და ყველა მონიშნულ სტორს გადავაზიარებთ. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ გარბენს, უკვე დავისვენეთ, გამოვიძინეთ, გავერთეთ და უკვე უნდა შეუდგეთ ჩვენ ტურს. პირველი არის ოზურგეთი, ცოტა ხანში დავიძრობით ოზურგეთში, თუმცა მინდა დაგათვალიერებინოთ ძალიან საინტერესო მანქანები ამ სასტუმროში. ეხლა უკვე შემიძლია თამამად გითხრათ, თუ სად ვიმყოფებით. გუშინ გავჩერდით შატო კვირიკეში, ეს სასტუმროარი ქობულეთში და დღესაც ნუ ჯერჯერობით ავხვარ და აუცილებლად მინდოდა მენახებინა თქვენთვის ეს ავტომობილები, რომლებიც აქ აყენია. და არ გეგონოთ, რომ უბრალოდ ფუტლიარებია, ყველა მუშაობს, ყველა დადის, რანენ დრაივია, აბსოლუტურად ყველა რესტავრაცია ყველა ავტომობილს გაკეთებული. კადრებში არის, როგორ ჩანს, მაგრამ ძალიან პატარა არის, ანუ ძალიან პატარა მანქანაა და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ულამაზესი მანქანაა. აი ეს გამოიყურება, ადგილი არის, აი ფიზიკურად შეუძლებელია აქ ჩერდო. მე ხა უნდა ვცადო სპეციალურად, რომ გამორჩეს ვიდეოში თუ როგორ ჯდები. აჰა, მე ჩავეტიე საკაიფოდ, მაგრამ ადრე როგორ დადიოდნენ ამ მანქანებით, არ ვიცი. მოგკიდე ხელი. ну, გითხრათ, რომ ექსპერტი ვარ მეთქი, ვერა, ვერ მოგატყუოთ, უბრალოდ ვიცი, რომ ეს და ის მანქანა არის მოსკვიჩი, ეს ენც მინდა განახოთ. აა, კარები როგორ ერება? როლს როის. ჰეიმენა. აა, ესე გამოიყურება. ეხა ჩვენთვის ზედმეტად ძველი მანქანებია, მაგრამ აი ეს მანქანა რო ყავდა, ალბათ იმ დროს არ ვიცი ვინ იყავი. აი რა უნდა ყავდეს ეხლა, რომ
машинდელ ამანქანებს უტრიდეს, აი არ სუპრა უნდა ყავდეს. სხვათა შორის ესეთი მოსკუჩი ყავდა ჩემ ძმაკაც, დაგდებული ერთი დარო აი ესე იდო ემპაკეტის კამები, ჯენ ეღადავენ, ნახე რა ფორმებია, იმენა საკაიფოა. აი აქ სიურცია არ ვიცი რა, ეს მანქანა რო იყოს თანამედროვე, ალბათ აქ ერთი ხუთი მთრალი ჩიკოსნაირი იქნებოდა და მაგრა გავატრაკებდით ხომ. ჩავჯექი თუ არა ხვდები რომ რაღაც სხვა სამყაროში მოხვდი და დრო შეიცვალა უკან წავიდა. მართლა დიდი სიურცია, დარწმუნებული ვარ. თანამდებობის პირებს ხავდოთ ეს მანქანა, პაბედა, პაბედაზე სხვათა შორის ბევრი ძაღლთა ხომ პაბედა, პაბედა, პაბედაო და ეს არის პაბედა. არა, იმენა ჯიგრული არა. დარწმუნებული ვარ ამ ირემს, უამრავი ხალხი ყავს დაბრედილი, აი უამრავი ხალხი ყავს დაბრედილი, მაგიტომაც თანამედროვე მანქანებში ასეთი ლოგოები აეკრძალა. ეგესთან რა თქმა უნდა ფარების ამოწევას უკვე იცით, რომ აღარ შეიძლება. ძალიან დიდი ხანია უკვე. Ну, უზარმაზარი საჭეები ყველა მანქანაზე, რა თქმა უნდა, აქ გილაკები გვაქვს უკვე. ნახე, რუსული წარწერებით. ეს სიჩქარების გადასართველი აქედან და დღეისათვის ბოლო ავტომობილი აქ რაც დგას, ძველი ზაპო. პატარა სივრცე აქვს, ვაიპერში მგონია თავი, ვაიპერი არ გადაგვიღია, მაგრამ ნაშდომია, გვერდზე აქვს პედლები, ან ფეხები მიდის ცოტა იქით ხარეს და შეგვიძლია ეს. მიდი, მიდი, მიდი. უგმესი მადლობა შატო კვირიკეს, რომ გვიმასპინძლა და ესეთი სიამოვნება მოგვანიჭა. აქ გავჩერდით ერთი ღამე, უკვე აქედან დავიძრებით და მერე გადავალთ ბათუმში. ძალიან დიდი მადლობა მომწონს, რომ გვიყურებენ, გვაფასებენ და მithumetes ესეთ პატრონებზე და თქვენც რა თქმა უნდა თუ მოგინდებათ ჩამოსვლა, აქ დასვენება, ლინკები აღწერაშია და შეგიძლიათ მოიწეროთ, ჩამოხვიდეთ, დაჯავსნოთ, გაერთოთ, დაათვალიეროთ ეს მანქანები და ნუ დაისვენოთ როგორ საჭიროა ისე. გამოდ თორე გაგიტანს ვიღაცა და მე გასი ხალხს არ დაეჯახო ზმბირიქით ბანკანა მომყავს რო კი ისე გავაჩეროთ რო არავის არ დაეჯახო.
ჩვენი კონფერენცი ძალიან მაგარი დახვედრა მოგვიწეს. უღრმესი მადლობა თვითონ ადამიანს მის მოხვედით, ჩვენ სანახავად და ნუ კარგი დრო გავატარეთ. მე გამოვიარეთ, ისე ოზურგეთში ვარ, ვალონის ოფისთან მოვედით და აქაც გამოვკნა ვინც ავტომობილებით იქნა, რა თქმა უნდა. ბი არი და იწება როგორც კი ტუნელიდან გამოვედით ეგრევე. კარგად იმგზავრეთ. ასახლებაზეა გადასული დილა სალათი დაიწებს. მართალია ის მაგისია, არა? აჯამებს. ჩიტა საერთოდ. ჩემი გიოსთვის. Thank you.
ჩი უკვე სურათები გადავიდა, ხალხი გავიცანეთ, უამრავი ხალხი მოვიდა და ყველას თითოეულს უმესი მადლობა ჩვენი დაფასებისთვის, რომ შევხვდით, იმ დრო დაუვიწყარ დროს ვატარებ და ეს ემოციები ჯერ პიკზეა უფრო მისული და არ ვიცი, ალბათ მთელი ცხოვრება მემახსოვრება ეს დრო და ეს მომენტი. მოვიშურეთ ქობულეთიდან, ძალიან დიდი მადლობა ამდენი ხალხი რომ დაფრთხილდით და აი რა ვიცი, ძალიან ძალიან მაგარი ემოციებით დათვირთულები ბრუნდებით ახლა ბათუმში და ხვალ უკვე ბათუმში იქნება ამ ტურის საბოლოო შეხვედრა, ანუ ასე ვთქვათ გურია აჭარის. სამეგრელოც იქნება, რა თქმა უნდა, არ გეგონოთ რა იქნება, ქუთაისიც იქნება უკვე აღნიშნა და მოკლედ დაელოდეთ რა ესე წინასწარ ვერ ვამბობთ, იმიტომ ჩვენც არ ვიცით საჩავალ დასაგეგმათა ძალიან რთული არის ესეთი ტურები და აქედან გამომდინარე თვალყურე უნდა ადევნოთ ჩვენ არხს, ჩვენ ვიდეოებს, რომ გაიგოთ შემდეგი ტური სად იქნება. ეხა მივდივართ ბრენდერში, იმიტომ რომ ესე იგი პარკინგზე, მიწისქვეშა პარკინგზე რაღაცა ბეტონნარევი წყალი საიდან გაჩნდა, არ ვიცი, დაესხა ჩემ მანქანას, ორი დღეა ტურმე ესხმევა და რაღაცა ლაქები გაუჩნდა ისეთი, რომელსაც წყალი ვერ აშორებს და ეხა მივდივართ ბრენდერში, თან მინდა რომ ბრენდერის ბათუმის ფილიალიც განახოთ, ვერმა არ იცის, ბათუმშიც არის ბრენდერის ფილიალი, ბრენდერის კომპანია, რომელსაც დაბრენდა და ფირები გადააკრა ჩვენ ყველა ავტომობილს და იქ იმედი მაქვს, რომ ამ ლაქებს მოაშორებენ, იმიტომ რომ წყალი არ აშორებს და ბათუმის შეხვედრაზეც რა თქმა უნდა გვინდა რომ ჩვენი მანქანები იყოს იდეალურ ფორმაში. დან ისე ბათუმში ჩამოვედით, ბრენდერთან მოვედით, გიოსმანთანაზე რაღაცებია გასაცმენდი და არასდროს არ მიწყავს, ნუ ერთი ორჯერ ვახსენე, მაგრამ აქ არ ყოფილიყავართ, ეს არის ბათუმის ფილიალი, ბრენდერის ფილიალი, რომელიც არის ბათუმში ბაგრატიონის 151 ნომერში და ვისაც ავტომობილის გადაგვრაგინათ ან სტიკერები ჭირდება, შეგიძლიათ მოაკითხოთ ბიჭებს და ჩვენიანები არიან. ეხლა შევიდეთ გიოს აიღო უკვე. ჩიგნით არის და თვითონ years later. One eternity later. One minute 37 seconds later. Chico. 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 კვირა დღეა ვიმყოფებით ბათუმში, დღეისათვის იქნება ბოლო შეხვედრა ბათუმში, აი იქ არის პარკინგი, აქედან პირდაპირ უყურებთ. ძალიან ცოტა დრო დარჩა, 1 საათი დარჩა, ეხა ჩეკაუტს გავაკეთებთ და გადავინაცოთ ეგრევე ჩვენ ლოკაციის ადგილას. ეხა გავივლით ჩვენი მანქანებით, ერთ წრეს მოვარტყავთ მთავარ ქუჩებს და მე ეგრევე შევალთ დასახვედრად ჩვენი ერთგული მაყურებლის. შეგვიძლია უკვე დავიძრათ
ავარია ჯოები არ დაგჭეს, ეს არის დასარიგებელი ჯოები, ვინც ავტომობილებით იქნებიან, ყველას უნდა დაურიგოთ, რა თქმა უნდა, თუ ეყოფა ყველას. ხალხი ვარ ბათუმში, უღმესი მადლობა ოდესას უნდა გონიზებაზე და ჩვენ ერთუ მაყურებელთა. უღრმესი მადლობა ბათუმს ესეთი დახვედრისთვის და ამდენი ხალხი რომ მოვიდა და რა თქმა უნდა ჩვენ ბათუმიდან ისე ვერ წავიდოდით რომ გიორგი თევზაძის ჩვენი მაგაციის და მეგობრის გარდაცვალების ადგილას არ მოსულიყავით რომელიც არის ბათუმის შემოსასვლელში. უკვე ტრადიციულად მე შეგპირდით რომ გარბენის ვიდეოების ბოლოში იქნებოდა ხოლმე დრაგი და ჩვენ რა თქმა უნდა ვიმყოფებით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე უამრავი მანქანა. აქ რა მანქანებსაც ხედავთ დღეს ყველა დაისტარტება აი ამ ზოლი.
ისევ რუსთავში შევხვდით, ისევ 50 გრადუსის სიცხეში. მაგრამ ბევრი საინტერესო მანქანა ყავს დღეს მოყვანილი. ესე იგი, პირველი გადავწყვეტოთ ჩელენჯერები შევაჯიბოთ ერთმანეთს, ორივე ჩელენჯერს აქ ერთი და იგივე ცხენის ძალა, ორივე ჩელენჯერს აქ 485 ცხენის ძალა. უბრალოდ ეს არის ავტომატი, ის არის მექანიკა და ნუ ვიზუალურად ეს ჩელენჯერი, რომელსაც მე ვზივარ, ნუ მაგრამე ვასება, ძალიან ლამაზია, ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ჩელენჯერია საქართველოში, იმიტომ რომ არის void body და არის ნუ დემონის ვიძია მოკლედ რა. შედეგები მე თვითონ არ ვიცი, რეალურად თანამედროვე ავტომატიკა მექანიკაზე ჩქარია, მაგრამ ვეცდები რომ მაინც დაუჩაგრო გიო. 1 2 3 მანქანას ვიგვი ჩითავს ხოლმე აი ეს კაცია ჰასლერი მანქანების 1 2 3 მოკლედ ესე იგი შემდეგ ტურში გადავიდა ავტომატიკა Dodge Challengeri. ეხა ვეჯახებით ცეკლა C63-ს. გამოვაგორე C63, ატომო C63 ნადირი და ცხენის ზალები თითქმის ერთ და იგივე აქვს რა. 485 აქვს ამას, 487 აქვს ამას, ანუ ორი ცხენის ზალა დიდამინც არ ქვის, მაგრამ წონით ბევრად მჩატეა. ის მანქანა არის, აი ბევრად მჩატე, ამიტომ ყველა ვარიანტში ეხლა გამარჯვებული უნდა გახდეს 204 ბუზაო ცეკლას. 1 2 3 ჯეკი 205-ზაო ცეკლაში და აი საბურავები თუ არ გავახურე, იმენა მოუკვდები, ისე ცურავს რა. ადგილიდან ამასაც ძალიან უჭირს დაძრო, მაგრამ ნუ იმედია რაღაცა იქნება. 1 2 3 არა და ის იყო ლანჩი. სამო ჩეულებრივად რა. 1 2 3 მოდი კალთაში ვირიშვილო მაიმუნო შენ. დასწავლო. აი გუთრა პაპამ შურვეშოს. ხო ჩალიჩობდე ვერ დავდივარ. დაჭედი. Тут мы секвавес. Ерти არ დაგიძრავს კარგად რა. და საათი ერთფერებშია, სპორტულად ვარ გაწყობილები.
მომზადებულები ვარ სპორტულს. ეხლა გავგორდებით და ამ მანქანეს მთელ სიძლიერეს გამოვავლენთ. მოკლედ, ადგილიდან ნუ აზრი არ აქვს, როგორც ნახეთ, ის მანქანა ვერ ეჭდება, იმიტომ რომ ძალა მეტი აქვს, ვინმეს არ ეგონოს. ახლა გონიათ ხოლმე, რომ ადგილიდან ხო იმან გასწრო. გასწრო, იმიტომ რომ ვერ მოეჭდა, იმიტომ რომ ძალა ქონდა მეტი მანქანას და უფრო მეც ბუქსაოდა. ამას შეიძლება უკვე სვანაერი საფარი ის მანქანა რო კარგად დაიძრა. ამიტომ ეხლა გაგორებულ და გამოაჩენს ის მანქანა თავის პოტენციალს. ძალიან საინტერესო ფაზაში შემოვედით. საინტერესო ალფა რომეო, არანაკლებ საინტერესო C-კლასის წინააღმდეგ იქნება ჯახი. ადგილიდან ყველა ვარიანტი გაგვასწრებს, აი ძალიან მაგრად ისტარტება ალფა. 1 2 3 ერთადერთი შანსი ახლა რომ Mercedes-მა თავისთავად გამოაჩინოს არის რომ გაგორებულზე გაგვიწიოს წინააღმდეგობა ან დაგვეციოს ან გაგვასწროს. გამო. ჯერჯერობით დღეს რა მანქანებზე ვიჭექით? ჯერჯერობით კი არა და ყველაზე კაი გამოდის, იმიტომ რომ M6-ი დარჩა და M6-ს აშენებენ ტორნიზე. M6-ის დროა. არა, გადის. ნელ-ნელა, მარა გადის. და აი მოვიყვანეთ ჩვენი ბოდიბილდერი, ჩვენი M6-ი, ამაზე სტრაფი მანქანა ჩვენ არ გვყავს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ფლობელობაში. აა 650 ზალა აქვს, ამას იმას 500 აქვს, ცხენი ზალა დიდი სხვაობა არის და ნუ რა თქმა უნდა, ალბათ გაგორებულზე ყველა ვარიანტი გავასწრებთ, მაგრამ ადგილიდან შეიძლება სერიოზული ჭიდაობა იყოს. 1 2 3 მენ არაფერში არ წერია და ძრა იყო. ესე გამოიყურება 650 ცხენი 500 წინააღმდეგ. და ბოლო ბონუს ვიდეოს შემოგთავაზებთ. C63 S-ი, მართალია ლოგიკურად ამასაც უნდა გავასწროთ, მაგრამ მაყურებელს გევასებათ ხოლმე ეს დატაკებები რა იმერთან. C63 და M6 და ასე შემდეგ. ბოლო გარბენი არის და რო გავჩერდები, აი რო დავატორმოზებ, განახებ რამდენზია ტემპერატურა M6-ზე მთელ დღე გაზაობა 50-36 გრადუს სიცხეში. შეგვიძლია წავიდეთ. Teori sami. Ну, C63 შეიძლება ითქვას, რომ დავანადგურეთ. ესე იგი, რამდენი გარბენი დავდექი M6-ით ალბათ ნახეთ, 36 გრადუსი სიცხეა. აი ხა მინდა რომ აი გაუკოს არ გამოვთავ. და ისე განახებთ. აი, ესე დგას ზეთის ტემპერატურა. გვერდზე ტაბლა წერია, გრადუსი რამდენია? 36. ეხა ცოტა აღდგა. ეს არის ხოლმე და ხოლმე ვალვოლინის დამსახურება, რასაც ჩვენ ამ მანქანებს უშვებით.
რა ტემპერატურაზე ვტესტავთ და ესე ინარჩუნებს ზეთის ტემპერატურას, ნუ რა ვიცი, ვინ ზეთებში ერკვევა და ვინ ზოგადად ამ სფეროში ერკვევა, ის მიხვდება და ეხა ვინც გაგებაში ერხა და რას ნიშნავს ეს, მაშინ უბრალოდ გაატარებთ.